მოგესალმებით ძვირფასო მსმენელო და მაყურებელო. ამ მოკლე ვიდეოში შემოგთავაზებთ იატაკის გათბობის შემრევი კვანძის, ქარხნული შემრევი კვანძის შესახებ მცირე ვიდეოს, მოკლე ვიდეოს, იმისათვის რომ გაჩვენოთ ორი მნიშვნელოვანი საიდუმლო, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც აქვს ქარხნულ შემრევ კვანძებს. არ ავხსნით იმას, რა არის შემრევი კვანძი, რაში გვჭირდება იატაკის გათბობაში. თუმცა, ასე ვთქვათ, აი ეს ნიუანსები, რომელიც ქარხნულ შემრევ კვანძებს აქვს, ბევრმა არ იცის. მოდით ერთად ვნახოთ. თქვენ ახლა თქვენს წინაშე ხედავთ, ესე იგი, ასე ვთქვათ, თერმომეტრებს, რომელიც აქვს აი ამ შემრევ კვანძებს. მოგეხსენებათ მეგობრებო, რომ ჩვენ ვაკონტროლებთ მიმწოდებელი და უკუ თმომატარებლის მიმწოდებელი და უკუ ტემპერატურებს იატაკის გათბობაში, რადგან ჩვენ გვაქვს აქაც, ასე ვთქვათ, სანიტარული ზონები, ასე ვთქვათ, შეზღუდვები, სტანდარტები, რომელშიც უნდა ჩავჯდეთ. მიმწოდებელ და უკუ ტემპერატურას შორის სხვაობა, ანუ დელტა T უნდა იყოს დაახლოებით 7-8 გრადუსი. აქედან გამომდინარე, აი ამ 8 გრადუსის, ასე ვთქვათ, კონტროლისთვის ჩვენ თერმომეტრები ქარხნულად, მით უმეტეს ქარხნულ ვარიანტებს აქვთ აუცილებლად წითელი, ანუ მიმწოდებელი ნაწილი და უკუ ნაწილი. მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის, ნახეთ, რომ ეს მხოლოდ თერმომეტრები არ არის. აი აქ არის ორი საიდუმლო, რომელიც მე მინდა გაგანდოთ. პირველი. აი მეგობრებო, ნახეთ, ესენი არის ვენტილები, ძვირფასო მეგობრებო, სფერული ვენტილები, რომელიც, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს, ჩვეულებრივი სფერული ვენტილებია, ორი პოზიციით, ღია და დაკეტილი, ხო? ანუ ვენტილები აღარ არის საჭირო, მეგობრებო, ეს რო იცოდეთ, ეს ბევრმა იცის, მაგრამ კიდევ ერთი მეორე, ასე ვთქვათ, საიდუმლო მინდა გაგიმხილოთ. მეგობრებო, უკუ მილი არა მარტო ვენტილია და თერმომეტრი, არამედ იგი არის, ძვირფასო მეგობრებო, უკუ სარქველიც. აი, ნახეთ მეგობრებო, ზამბარიანი უკუ სარქველი. ძვირფასო მეგობრებო, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? მოდით, უკუ სარქველი ვიცით რა არის, ხო, სწორია, აგერ არის ზამბარა, ნახეთ. მნიშვნელოვანი იმიტომ არის, ძვირფასო მეგობრებო, რომ შევსების დროს, ანუ სასტარტო ეტაპზე, როდესაც თმომატარებლით, ანუ წყლით შევსება მიმდინარეობს, ეს უკუ სარქველი უნდა იყოს ღია. მეგობრებო, ღია უნდა იყოს და მისი გაღება, მაგალითად, ჩვეულებრივ სიტუაციაში იგი უნდა იყოს მხოლოდ ერთ მხარეს, კერძოდ ზემოდან ქვემოთ ატარებს თმომატარებელს. მაგრამ შევსების დროს იგი ქვემოდან ზემოთაც უნდა გაატაროს, რაც ვერ მოხდება თუ არ გადავატრიალეთ ნახევარ ბრუნზე. აი, ნახეთ, აი მან ნახევარ ბრუნზე იგი აწვება აი ამ ზამბარას და იგი უკვე გაატარებს წყალს ქვემოდან ზემოთ, რაც უზრუნველყოფს სისტემის შევსებას. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.